ბატონო ქემყაველაშვილს, მესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონო ირაკლი კობახიძეს, მესალმები აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ სულთან თამაზაშვილს, მესალმები აჭარის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს ბატონ დავით. რას ნიშნავს ჩვენი ტრადიციები, რას ნიშნავს ჩვენი სტუმართმასპინძლობა და სწორედ ამისთვის არსებობდნენ ჩვენი ძლიერი წინაპრები, რომ აქამდე მოიტანეს ეს სიყვარული, რომელიც ესეთი გადამდებია და ესეთი მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ და მინდა რომ წარმატებული და გახარებული იყოს ზემო აჭარა. ყველას მესალმები საქართველოს პრეზიდენტს, მესალმები აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, მესალმები უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს, მესალმები ბატონ ანზორს, რეგიონის დეპუტატს, პარლამენტის წევრს, მესალმები მინისტრებს, პარლამენტის წევრებს. უღრმესი მადლობა ბატონო პრემიერო. სიტყვას გადავცემთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს ბატონ დავით გაბაიძეს.